ქრისტი, შენთვის მოვამზადე 9 საქართველოს ნაკრებში მოთამაშე ფეხბურთელი. აქედან ერთი ჩავიფიქრე და ახლა ოთხი კითხვით უნდა გამოიცნო, რომელი ფეხბურთელი ჩავიფიქრე მე. ოთხი? ხო იცი რომ ფეხბურთში ნიჭი არ მაქვს და ნიჭი არ გაქვს ქრისტი, მაგრამ შენებურად ქალური კითხვები შეგიძლია დასვა და გამოიცნო ვინ ჩავიფიქრე. ფეხბურთელი რომელიც შენ ჩაიფიქრე, მე ვიცი ვინ არის? ეგ რანაირი კითხვაა ქრისტი, მე რა ვიცი შენ იცი თუ არა. ანუ ზოგადად ხო იცი მე რომელ ფეხბურთელებს ვცნობ? კარგი ხო ვიცი და ეგ ფეხბურთელია რომელსაც ვცნობ კი. აქედან გამოვრიცხავ ზედა მარჯვენას, ქვედა მარჯვენას, მარცხენას შუაში, კვარაცხელიას ქვევით რომელიც არის. ანუ მეცნობა, სახეზე მეცნობა ხალხო, მაგრამ უბრალოდ სახელი არ ვიცი. ღმერთო. კვარაცხელიას გვერდით რომელიც დგას, ეგეც არ ვიცი. ანუ სახელი არ ვიცი ხალხო, თორე ისე ვიზუალურად ვიცი ვინც არის. მგონი კაპიტანია თუ არ ვცდები. ფეხბურთელი რომელიც შენ ჩაიფიქრე გიორგი, ჩვენი ასაკის არის? ანუ ჩვენზე პატარა, ცოტათი დიდი. სავარაუდოდ ჩვენზე ოდნავ პატარა. ანუ ბუდუ ზივზივაძე გამოირიცხა. ალბათ გამოირიცხა ქრისტე. არ ვიცი ზუსტი ასაკი, მაგრამ სავარაუდოდ გამოირიცხა. ფიქრობ, რომ ჩემზე დიდიან. კარგი, ბუდუ ზივზივაძე გამოირიცხა. კი ბატონო. შესაბამისად დაგვრჩა ოთხი. ოთხი ფეხბურთელი, კი ბატონო. და მე ორი კითხვა. კომენტარებში დაწერეთ რამდენი წლის არის ბუდუ ზივზივაძე. კაი, მოდი ესეთ კითხვას დაგისმევ. ფეხბურთელი რომელიც შენ ჩაიფიქრე, ჩემი კლასელი იყო? არა, ქრისტი, შენი კლასელი არ იყო. თუ ჯაკვეტაძეს გულისხმობ, შენი კლასელი არ იყო. ამ სამიდან რომელს აირჩევდი ეხა შენ? ზედმეტად რთულად ნუ მიდიხარ, ქრისტი. ფეხბურთელი, რომელიც შენ აირჩიე, მთელი მსოფლიო იცნობს მაგას და ყველას უყვარს? ეს სხვათა შორის კი. კაი, ჩემი საბოლოო პასუხი არის მიქა უტაძე. და შენ დამარცხდი ქრისტი, იმიტომ რომ პასუხი არის კვარაცხელია. ანუ წესით გიორგი მიქა უტაძე უნდა აგირჩიე, იმიტომ კვარაცხელია რომ მეთქვა, ანუ წავაგებდი. წესით კი ქრისტი, მაგრამ სპეციალურად ძალიან მარტივი ავირჩიე, რომელსაც ძალიან კარგად იცნობ, ასე ვთქვათ და ავირჩიე სპეციალურად კვარაცხელია მოკლედ.